ძალიან ცნობილი ის დამნაშავე პოლიციის სამის კოდექსის ყოველ უდამეტეს პოტერმულის პირველი და მეორე ნაწილები და საშენი საფუძვლად განისაცვლოს. ზოგადად პოლიციის სამის კოდექსის ყოველ უდამეტეს პოტერმულის პირველი ნაწილი გადაუსწრებელი დანაშაულის ჩადენისათვის თავისუფლების აღკვეთა 2 წლის და 6 თვის ვადით საქართველოს სამის კოდექსის ყოველ უდამეტეს პოტერმულის მეორე ნაწილი გადაუსწრებელი დანაშაულის ჩადენისათვის თავისუფლების აღკვეთა 4 წლის და 6 თვის ვადით საქართველოს სამის კოდექსის 59-ე მუდმივი სამი ნაწილის თანახმად უფრო მკაცრმა სასჯელმა შთანთქოს ნაპირობ კაცის სასჯელი და საბოლოოდ გიორგი კაპანაძე სასჯელის ახალგაზრდობას განსაზღვრა თავისუფლების აღკვეთა 4 წლის და 6 თვის ვადით. საქართველოს სამართლის კოდექსის 65-ე მუდმივი 5 ნაწილის თანახმად გაუგე საქართველოს რაიონის სასამართლოს 2013 წლის 15 აგვისტოს გარჩევით დანიშნული პირობით მსჯავრი და საქართველოს სამართლის კოდექსის 59-ე მუდმივი 5 ნაწილის თანახმად ამგანაჩენი დანიშნულ სასჯელს ნაწილობრივ დაემატოს ახალგაზრდა რაიონის სასამართლოს 2013 წლის 15 აგვისტოს გარჩევით დანიშნული სასჯელის მოუხდელი ნაწილი თავისუფლების აღკვეთა 2 წლის ვადით და საბოლოოდ გიორგი კაპანაძეს მოსახდელად განისაცვლოს თავისუფლების აღკვეთა 6 წლის და 6 თვის ვადით. გიორგი კაპანაძეს სასჯელის მოხდის ვადის აღკვეთა დაიწყო დაკავების მომენტიდან 2014 წლის 23 ივნისიდან. გაუგზავნა საქართველოს რაიონის სასამართლოს 2014 წლის 25 ივნისის თარიღში გიორგი კაპანაძეს ასევე კომიტეტის აქვს პატრონობის გამოკვლევის შესახებ. მისცემენ კითხულებს. გიორგი კაპანაძის ასაცმელი ნოკიას ფირმის მობილური ტელეფონი ფულადით ახალ მოცულარებებით გადაკეთეთ. რომელიც ინახება შედეგად საქმეთა სამინისტროს ახალჯავახეთის სამხარეო მთავარ სამმართველოში საქმეთა საბოლოო გადაწყვეტილების მიღების შემდეგ დაუბრუნეს გიორგი კაპანაძის ოჯახის წევრებს. ცეგოვანი ლეტა ეკონომიკურ სკოჩი დატანა, რომელიც ინახება შედეგად საქმეთა სამინისტროს სამხარეო მთავარ სამმართველოში საქმეთა საბოლოო გადაწყვეტილების მიღების შემდეგ დაუბრუნეს ტალის ადამიანს. აკანის მოდელი 7.62 მმ კალიბრის კალაშნიკოვის კონსტრუქციის შესაძლებელი დიაგნოზა. 15 წელი 7.62 მმ კალიბრის ბაზა, რომელიც ინახება შედეგად საქმეთა სამინისტროს სამხარეო მთავარ სამმართველოში საქმეთა საბოლოო გადაწყვეტილების მიღების შემდეგ გადაეცემა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ოპერაციების ცენტრის შეერთების გამოყენებას. განაჩენი კანონიერ ძალაშების გამოცხადებისთანავე, განაჩენი შეიძლება გასაჩერდეს საფუძველზე წესით თბილისის სააპელაციო სასამართლოს ის სამართლის საქმეთაში, განაჩენის გამოცხადებიდან ერთი წლის ვადაში ახალწლის რაიონის სასამართლოს მეშვეობით. სხვადასხვა დაკავშირებულ მხარეებს შეგვიძლია შემოიტანონ შემიშვნელი დღევანდელი დღიდან 5 წლის ვადაში მათი ცხრილი მოძრაობა გამოცხადდეს, თანხმობა გაგაჩინეთ ასეთი შემიშვნელი. Спасибо. Да. Сейчас номер 9 вот, спрацы. Ты просто дотронулся до дачного